Buenos días. Ჩვენი შემდეგი გაკვეთილის დროც მოვიდა და მე მინდა დღეს ცოტა ხნით დავივიწყოთ ის თემა, რომელიც წინა გაკვეთილზე გავიარეთ. იმიტომ რომ ესე კარგია გონებისთვის, ცოტა გონება დაისვენებს და მერე შემდეგ გაკვეთილზე იმთებაც ისევ დაუბრუნდებით და უფრო კარგად ჩაგვიჯდება გონებაში, რას ნიშნავს შედგენილი წარსული, ანუ პრედერიტო პერფექტო, რომელიც ჩვენ ვისწავლეთ წინა გაკვეთილზე. დღეს მე მინდა სამი პატარა ტექსტი გავიარო თქვენთან ერთად, მასში იქნება ახალი სიტყვები, იქნება ახალი გამონათქვამები, რომლებიც ადვილი დასამახსოვრებელია, ადვილი ასახსნელია ჩემთვისაც და ასე ვთქვათ, ცოტა მოვეშვათ, ცოტა მოვდუნდეთ და ესეთი რაღაცები გავიაროთ, რაც ზედმეტ გონების დაძაბვას არ მოითხოვს. პირველ რიგში, სანამ ტექსტების გავლენს დავიწყებთ, გავიაროთ რამდენიმე ახალი სიტყვა, რომელიც აქ ჩვენ შეგვხვდება. ეს არის ერთი ზმნა ინვიტარ, რაც ნიშნავს დაპატიჟებას, წესიერი ზმნა არის ეს, ინვიტო, ინვიტას, ინვიტა და ასე შემდეგ. შემდეგ ჩვენ გვაქვს კიდე ზნა პოდერ, მე მგონი ეს გავლენი გვაქვს, შეძლება პოდერ, ეს არაწესიერი ზნა არის, პუედო, პუედეს, პუედე, პოდემოს, პოდეის, პუედენ, ეს არის შეძლება. შემდეგ პორკე არის რატომ, ეს გავიარეთ უკვე და იმიტომ რომ არის ასევე პორკე, ოღონდ იწერება სხვანაირად, პორდაკე ერთად და ეზე მახვილი არა აქვს, ეს არის იმიტომ რომ. პორკე ცალ-ცალკე და მახვილით არის რატომ, პორკე ერთად და უმახვილოდ არის იმიტომ რომ. ტენგო პრისა, ეს არის მეჩქარება. ჩვენ წინა გაკვეთილზე გავიარეთ ეგეთი ფრაზა, დატე პრისა, ხო, იჩქარე. ეს მიმართვა არის. დატე პრისა, იჩქარე. და ტენგო პრისა არის მეჩქარება. შემდეგ ერთი საინტერესო გამონათქვამი კიდე, ტენგო კე. ეს არის თუ ვინმე ინგლისურიც ზუსტად იგივე როგორც I have to. ანუ ტენგო კე ir. უნდა წავიდე. ხო, გესმით ხო, რას ნიშნავს ეს? Tengo que comer todo esto. უნდა შევჭამო ყველაფერი ის, ანუ ასე ვთქვათ, რაღაცა ვალდებულება მაქვს. დაახლოებით ესეთი თარგმანი შეიძლება გაკეთდეს. Tengo que ამას ნიშნავს. Tengo que ir a casa de unos amigos. უნდა წავიდე. ხო, უნდა წავიდე მეგობრების სახლში. შემ კიდევ ერთი გამოთქმა არის ესეთი I can. ეს არის უკვე ზოგადად საჭიროა. Tengo que არის მჭირდება, უნდა რაღაცა გავაკეთო, აუცილებლად ვალდებულება მაქვს და I can არის ვალდებულება არსებობს. ხო? ზოგადად. შემდეგ გვაქვს კიდე ესეთი გამონათქვამი venga. ეს არის ზმნა venir არის მოსვლა და venga არის მისი ერთ-ერთი ფორმა. რა ფორმა არის ამას ჩვენ მოგვიანებით გავივლით. აქ უბრალოდ ეგეთი გამოთქვა არის venga hombre. მოდი კაცო. რაღაცა ესეთი, მოდი რა, ასეთი გამონათქვამია venga hombre. შემდეგ solo არის მხოლოდ და ასევე ნიშნავს მარტოს, solo. De verdad, მართლა, verdad არის სიმართლე, de verdad მართლა. Esperar არის ლოდინი, ვინმეს ვერ ელოდები, წესიერი ზნა არის ეს, espero, esperas, espera და ასე შემდეგ. Salir ვიცით, გასვლა არის. Quedar არის შეხვედრა. სხვადასხვა ბევრი მნიშვნელობით გამოიყენება ზნა quedar, ეს არის წესიერი ზნა არის, შეგიძლია წესიერად დავუყოთ, quedo, quedas, queda და ასე შემდეგ და ნიშნავს შეხვედრას. Aquella quedamos, რომელ საათზე შევხვდეთ. ხო, ასეთი ესე ამბობენ. Vale, ხშირად. ეს არის თანხმობის ნიშანი, ეს ადრე მე მგონი გავიარეთ ეს სიტყვა. Vale, კარგი, კეთილი, ასე იყოს, მოსულა. რატოღაც გონია რომ ყველაზე ახლოს ვალესთან არის ქართული ესეთი ჟარგონული თანხმობის გამომხატველი სიტყვა მოსულა. ხო, ვამბობთ ხოლმე ესე. De acuerdo არის კარგი, კეთილი, ეს უკვე უფრო ოფიციალურია და არა ისეთი არაოფიციალური როგორც Vale. და hasta luego ვიცით რაც არის. და კიდევ ერთი პატარა რაღაცა, რაც მინდა თქვენთან ერთად გავიარო, ეს არის დროების განსაზღვრა. მაგალითად, აი მე ჩვენ ერთ-ერთ წინა გაკვეთილზე გავიარეთ ესეთი ფრაზა, გითხარით მე წინა დადება. Esta semana ha llovido mucho. Caso, ხო, ამ კვირას ბევრი იწვიმა. როდესაც მე გიხსნიდით პრეტერიტო პერფექტოს. ამ კვირას. Esta semana. ხო, და ალბათ შეამჩნიეთ, რომ მას წინდებული არაფერი არ უზის წინ. Esta semana მნიშვნელობა არის როგორც ეს კვირა, ასევე ამ კვირას. ხო, ანუ როცა დროს განსაზღვრავთ, მას წინდებული არ ჭირდება. Esta semana ამ კვირას. Esta tarde ამ საღამოს. Esta mañana ამ დილას. Este verano ამ ზაფხულს.
ყოველთვის როდესაც დროს ასე განსაზღვრავთ, რომ ამ საღამოს, ამ დილით, ამ ზაფხულს, ამ წელს, ასე ვთქვათ, ამ კვირაში, ხო? არანაირი წინდებული არ ჭირდება. უბრალოდ ვამბობთ ესე, esta semana, esta tarde, esta noche, esta mañana და ასე შემდეგ, ხო? ხო, ესეც უნდა დავიმახსოვროთ აუცილებლად. და ეხლა ჩვენ ნელ-ნელა დავიწყოთ უკვე ამ ტექსტების გავლა. ¿Quieres tomar un café? No, gracias, no tomo café. ¿Y un té? Bueno, un té sí, gracias. ¿Quién qavis daleva? ¿Quieres? Ari ginda, ho? Tomar, ჩვენ თქვით რომ აღებასაც ნიშნავს და დალევასაც ნიშნავს. ზოგჯერ ასე ზოგადად დალევა ცალკე უნდაც არსებობს. Beber არის. Beber არის დალევა. წესიერი ზნა არის ესეც. Tomar ხმარობენ მე შეიძლება უფრო ხშირად. ¿Quieres tomar un café? ¿Quién qavis daleva? Და კიდევ ერთი ალბათ შეამჩნიეთ, un café განუსაზღვრელი არტიკლით რატო ამბობს? ყავა ხო არათვლადია? ჩვენ შევთანხმდით და მას განუსაზღვრელი არტიკლი არ ესმევა არასდროს. მაგრამ ამ შემთხვევაში ის გულისხმობ ერთ ჭიქა ყავას. ამიტომ ხო თვითონ სიტყვა ჭიქას აღარ ახსენებს და ერთი ყავა ხო არ გინდა, ხო ჩვენც ესე ვამბობთ ხოლმე, ერთი ყავა დამისხი. ხო იგი გულისხმობა ერთი ჭიქა და ამიტომ არის აქაც ეს განუსაზღვრელი არტიკლი გამოყენებული. ¿Quieres tomar un café? No, gracias. No tomo café. Არა გმადლობთ, არ სვამ ყავას. ¿Y un té? Da chai. Bueno, un té sí. Gracias. Kargi. Qava ki, madloba. Chai ki, madloba. Té ari chai. Makhvili tauzilvat. Meore teksti. Tomamos algo, te invito. Davliot rame, kpatishep. Te invito, kpatishep, kho? Invita araris, dapatisheba, invito ari kpatishep. Vigatsas, te invito ari kpatishep. Lo siento, no puedo. Zuhwar ar shemetlia. ¿Por qué? Porque tengo prisa. Y pitoron mechkareba. Tengo que ir a casa de unos amigos. Unda tsavide megobrebis sakhshi. Venga, hombre. Solo son 10 minutos. Modi katso. Kholod 10 tsutia. Solo son 10 minutos. No, de verdad no puedo. Ara martla ar shemetlia. Me están esperando. Me lo debían. ქეხელის გამოიყენეს პრესენტე პროგრესივო, ხო? ამ მომენტში მელოდებია, მოდინის პროცესი არის. მე სტან ესპერანდო. მელოდებია. და მესამე ტექსტი. Salimos esta noche? Bueno, ¿a qué hora quedamos? A las 9 en la Plaza Mayor, ¿vale? De acuerdo. Hasta luego. Salimos esta noche? Gavidet amsagamos. Bueno, ¿a qué hora quedamos? Kargi, რომელს ასე შევხვდეთ? A las 9 en la Plaza Mayor. 9-ზე Plaza Mayor-ზე. ეს მოედანი არის მადრიდში. Vale, mosula. De acuerdo, Kargi. Hasta luego. Vale, შეხვედრამდე. ხო, დღევანდელი გაკვეთილი ეს მოკლე იქნება, იმიტომ რომ მე კიდევ ერთხელ გეუბნებით, რომ მინდა რომ ცოტა ასე ვთქვათ, მოვეშვათ და მოვდუნდეთ, გონება დავასვენოთ, ვისწავლოთ ეს რაღაცები, რაც ადვილი სასწავლია. ეს სამივე ტექსტი ყოველდღიურ საუბარში აუცილებლად გამოგადგებათ. განსაკუთრებით თუ ესპანეთში ცხოვრობთ, ბევრი მაყურებელი მყავს მე ესპანეთიდან, ვიცი და მიხარია ძალიან. და აუცილებლად გააკეთეთ ეს დავალება, რომელიც წინაგაკვეთილზე გითხარით. ვინც უკვე თავიდან ბოლომდე გააკეთეთ, მაგრები ხართ ძალიან. ვინც არა და ნელ-ნელა მიღებით, აი ეს აკეთეთ აუცილებლად, რომ ეს კარგად ჩაგიჯდეთ გონებაში, ეს ზმნების უღლება. ეს არის ყველაზე ისეთი ალბათ ყველაზე მოსაწყენი სასწაული რაღაცა ესპანურ ენაში რაც არსებობს, მაგრამ ეს აუცილებლად ჯდება გონებაში, ისე რომ მე ეჩვევით. ეჩვევით იმდენად, რომ ახალი ზმნაც რო შეგხვდეთ ისეთი, რომელიც არასდროს მანამდე არ გაგიგიათ, აი მე ახლა მაგალითად ასე ვარ. მე შემიძლია შეგხვდეს რაღაცა ისეთი ზმნა, რომელიც არასდროს არ გამიგია, მაგრამ მე შემიძლია მივხვდე ის როგორი უღლება. წესიერია თუ არაწესიერი. გესმით აი ეს რაღაცნაირ კატეგორიებში ჯდება ყველა ეს არაწესიერი ზმნა, რომელსაც ნელ-ნელა ადამიანი ეჩვევა. მე რომ ამის ახსნა დაგიწყოთ ეხლა, აი ეს ძალიან დიდ დროს დაიღებს და უბრალოდ მოსაწყენი ვიქნები ძალიან. ამიტომ არ შეგეშინდეთ ამისი.
ცნების უნება ჯდება ტვინში ისე რომ ამას ეჩვევით მე და ხდებით რაღაცა ამ მიმართულებით თითქოს რაღაცა კომპიუტერი ხართ რომელიც თვითონ ამჩნევს უკვე რომელიც და როგორ უნდა იღლებოდეს წესით და რიგით ეს ყველაფერი მოაქვს დროს ასე რომ ამაზე ნუ ინერვიულებთ მე კი გემშვიდობებით ერთმანეთს შევხვდებით ხუთშაბათს აუცილებლად ნახვამდის